bankaları. Manetim. İçim kapek. Mazun. Mazuni. Ისკინდა მაძუნი ახალციხის ქუჩებში მოხუცი მემაწმის ხმა თითქმის ყოველ დღეისმის 82 წლის ასატურ ჩახოიანს მაძმის გასაყიდად დღეში რამდენიმე კილომეტრის გავლა უწევს. ომის ვეტერანი მეუღლესთან ერთად ახალციხის ისტორიულ უბანში რაბატში ცხოვრობს. მისი სახლი ქალაქიდან 2 კილომეტრის მოშორებითაა. ამ გზას უკვე 85 წელია ყოველ დღე ფეხით გადის. ენის კარისიკი პატარა ეზოში ძველი სახლი დგას. გაოცებული დიასახლისი კარებთან გვხვდება. სტუმარი უცხო ჩახოიანების ოჯახისთვის. სამი შვილიდან ორი ქალიშვილი ერევანში ცხოვრობს. რუსეთში წასული ბიჭის ასავალ დასავალი კი დიდი ხანია აღარ სმენიათ. სამი შვილი მაქ, ორი გოგო, ერთიც ბიჭი. კათხობე გოგოები რუსეთში. რუსეთშია, არ რუსეთშია. ეგა ჩემ ბიჭია. რუსებთანა წავიდა არ ვიცი სადა რომელი ადგილზეა. საღამოა და მოხუცი მემაწმე ქალაქიდან ახალი დაბრუნებულია. გასაყიდად წავებული 6 კილო მაწმიდან ორი უკან მოიტანა. ამაძნები გენაცვალე. ბოთი ბანკა გაგიდე დღე ორი დარჩალე სახლი. ეხლა რა უნდა გავაკეთო? არაფერი არ შემიძლია გაკეთება. დილას ჩამო დაძვები, საღამოს დაძვები. ეს არის ჩემი საქმე. პოლზე ვერ დავდივარ. ჩავარდი ის გიბეები. იქა გიბეები, 4 გიბე ასე გრუგლი მოვედი. სულ თავი ასე შიშკა იყო. ხელი გადეხი. 80 მანეთის ზარდი ბაზარში ერთი სუნკა აიღე მოდი. აა შიშით ასოცია ჩემია. ფული იქნება. ჩემი 120 მანეთია გენაცვალე. ამის ზარცოცია სულ ერთი არ ყოფნის. პენსიის შემდეგ მსმათი დამატებით ჩემოსავლის წყაროა. გაყიდული მაწმის ფული ზამთრის შეშისთვის და კონდის საკვებისთვის კაპიკ გროვდება. პენსიის დიდი ნაწილი კი საკვებს გადასაყადებსა და სამედიცინო მედიკამენტებს ხმარდება. თივა 4 მანეთია. 120 მანეთ 120 ცალი არ ყოფნის ერთი ძროხასა. შეეგითხე 1000 მანეთი ხო ჭირდება რომ მოაგროვო. ერთი 600 700 შეშაზე მიდის. ხოჭირდება სულ ყველაფერი, ხონე არა მაქვს. აჰა, ნახე. აჰა, ხარჯავილა ესა. რა, თათა ესა, აბა. ხარჯავილა ლობია ესენი, სულ. აი, ელიკოა, ქართელია, ორი თვეა, თვე. მეგია ეგ, ჩემთან მოდის მეხმარეთ, ერძემ ამოღეთ, ძროხებთან. აი ესენი ბადარკა მიეცი, მომის უმარით იბა, რა, ესენი გენაცვალე. მარტო ხელაცულყმარი წარსულის მოგონებებით საზრდოობს. გასახსენებელი ბევრი აქვთ. ჩვენთან საუბარს ასატურ ჩახოიანი ომის ამბების მოყოლით იწყებს. 16 წლის იყო ომში რომ წავიდა. იქიდან კი მრავალი ჭრილობითა და მედალით დაბრუნდა. მე 15 წლის ბავშვი იყო, წავიდა ჯარში. დაბრუნდი სამა. მე პად სტალინგრადო ნაჩალას ვაივად. ნემენსკი სამალოდ პრიშოლ პასმადრილი. Как посмотрели туда, началось бомбовать. Осталось люди под низу. Мне говорит, люди говорят, он погиб на фронте. А газно я живой пили. И пришел мой мать отцу, отец мать мои, дяди все. Руки держите, руки держите, видите, неправильно. Потеряли палец. Кобулечи. სახანობი ქალი ვიღავი. მე 1 гектари чай ქონდა. როგრეპა იყო მე სულ უფროსები არიან იმის უგან მე ვიღავი. აჰა.
აი ესა. ვო ძოდა ხუთი წელია. ვო მაძინი აღიჭე. ვო იმასთან ცხოვრობ. წელი და რე. აი ეგე ხუთი მანეთი, ოთხი მანეთი მე გარაგინარცვა. გავარესებული ჯანმრთელობის გამო ფიზიკურად მუშაობა დიდხანს ვეღარ შეძლო და მაცმის გაყიდვა დაიწყო. ამბობს, რომ უკვე აღარ შეუძლია მაგრამ შეჩვეულ საქმეს ვეღარ ელოდა. მალე დაზამთრდება და ძროხები ძველა შეწყვეტენ. მაცმის გაყიდვაც გაზაფხულამდე გადაიდება. მოხუცი ძოგმალისთვის კი ზამთარი ძალიან გრძელი და მოსაწყენი გახდება. მაძუნი! მაძუნი! ისკინდა, მაძუნი!